ფოკუსშია. ხაჭაპურის ინდექსმა ახალ ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია დეკემბერში ერთი სტანდარტული იმერული ხაჭაპურის საშუალო ღირებულებამ 6.99 თეთრი შეადგინა, რაც 0.06% აღემატება წინა თვის მაჩვენებელს და 26% მეტია წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით. აი ესეთის მონაცემებით საშობაო და საახალწლო სამზადისის პერიოდში ტრადიციულად ინდექსი წრილში იზრდება ხოლმე, რადგანაც დღესასწაულების გამო მოთხოვნა მკეთრად გაზრდილი. დეკემბერში ხაჭაპურის ინგრედიენტებზე ფასი წლიურ წრილში მკეთრად გაიზარდა, ყველი 27%-ზე მეტად გაძვირდა, რძე 20%-ით, კარაქზე ფასმა 17%-ით მოიმატა, საფუარი 15%-ით, ფქვილი 13%-ით, კვერცხი კი თითქმის 9%-ით არის გაძვირებული. 2011-2022 წლებს თუ შევადარებთ, დავინახავთ, რომ ერთი სტანდარტული იმერული ხაჭაპურის საშუალო ღირებულება 2022 წლის დეკემბერში თითქმის გაორმაგებულია.